როგორ მუშაობენ სახელის უფლობო არხები ქართული ოცნებისთვის სრულ ბრალდების წასაყენებლად ტელეკომპანია რუსთავი ორმა ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი გამოიყენა. დეპუტატ აკაკი ბობოხიძის ძმა ხონის საკრებულოს წევრი ლევან ბობოხიძე 10 ივნის ქუთაისში ქართული ოცნების აქციას ესწრებოდა. ამავე აქციაზე ხონელი ნაციონალი პაატა კაციტაძეც იმყოფებოდა. სწორედ მან უთხრა კურიერის ჟურნალისტს, რომ აქციაზე მისასვლელად 50 ლარი გადაუხადეს. ის რომ კაციტაძე მართველი პარტიის წევრია, მის ოჯახშიც დაადასტურეს. 50-50 ლარი დაგვიგდეს. რატო აიღეს? ჭირდებოდა ავიღო. რესპონდენტი, რომელიც ტელეკომპანია რუსთავიორთან აქციის მონაწილის სტატუსით ქართული ოცნების მიერ ქუთაისში ფულის დარიგების შესახებ საუბრობს, სინამდვილეში ნაციონალური მოძრაობის წევრია. პაატა კაციტაძე მართველი გუნდის ხონის ორგანიზაციაში ირიცხება. ამ ორგანიზაციას საკრებულოს წევრი, დეპუტატ აკაკი ბობოხიძის ძმა ლევან ბობოხიძე ხელმძღვანელობს. 10 ივნის ქართული ოცნების ქუთაისის აქციას ისიც დაესწრო. ჩემ შტაბეჭდილებას დღევანდელ აქციასთან დაკავშირებთ, ვერ გეტყვით ერთი მიზეზის გამო, იმიტომ რომ მოვდიოდი, გზა იყო გადაკეტილი და რატო ვარ ეხლა? გზა იყო გადაკეტილი და როცა აქცია ტარდება, მაინტერესებდა რა ხდებოდა რა არა უბრალოდ, ხო? ბობოხიძის თანაგუნდელი პაატა კაციტაძე ხონის რაიონის სოფელ კონტუათის მკვიდრია. ოჯახის წევრების თქმით, კაციტაძე ამჟამად სარეზერვო სამსახურს გადის. ნაციონალურ მოძრაობაშია გაწევრიანებული, როგორც ინფორმაცია? ხო, ნაციონალებში არის გაწევრიანებული და იმის მიხედვით არის ჯარში წასული. მეზობლები კახა კაციტაძეზე საუბარს გაურბიან. ოჯახს ვიდა დედამისი გეწვი. პაატა კაციტაძის კომენტარის ეთერში გაშვებამდე რუსთავი ორმა ქართულ ოცნებას კიდევ ერთი ბრალდება წაუყენა. სამაუწყებლო კომპანიამ კოალიცია საოჯახო ტექნიკის შეძენის გამო ამომრჩევლის მოსყიდვაში დაადანაშაულა. თუმცა იმავე დღეს ეს ბრალდება უარყო თავად ქუთაისში მცხოვრებმა ქალბატონმა, რომელიც ჟურნალისტებს უხსნიდა, რომ ტექნიკა საკუთარი სახსრებით შეიძინა. დაიწყეს გადაღება ამ აპარატურის, თითქოს ეს იყო ივანიშვილის საჩუქარი.